ბაროსასტავ და დღეს ცუდი ამბავი უნდა გითხრათ და დღეს აურათოვერიც უნდა გავიაროთ პლუს რა, მოკლედ. მოდი ჩვენ ჯანდელი ავიღოთ. სამენების ფანიც ძალიან ძლივ სკები ხართ, მომწონს ხართ. აი ძალიან მიყვარს სტელა ბრეინროტის, უბრალოდ არ ვთამაშობ. მოკლედ დღეს უნდა გავიაროთ აურა თოვერი და ვნახოთ რას შევძლებთ და რამდენს გავივლით და ისევ რა თქმა უნდა წავიდე YouTube-დან ცოტა ხნით. ოღონდ ძალიან ცოტა ხნით. იმიტომ რომ გავაკეთე TikTok-ი არხი, სადაც იქაც უნდა ვიაქტიურო და მოკლედ YouTube-შიც რა, ასე გადავწყვიტე რომ უნდა გამეკეთებინა TikTok არხი, მაგრამ ცოტა ცუდი სახელი მიწერია, შემთხვევით დავაწერე და იწერა უფრო სწორად მისით და ჯეიმერ 22 უნდა მეწეროს თუ 56, მაგრამ ნიკა გორგაძე ჯეიმერი მაწერია თუ რაღაც ეგეთი, ანუ ჯეიმერ ნიკა გორგაძე და იქ გადმოხვალთ და გამომიწერთ და თან ჩემ ვიდეოებსაც ნახავთ. ახლა Roblox-ის ვიდეოები არ არის, იქ ედიტები და რაღაცაებია, ზუსტი არ არის ახლა რა, მოკლედ ვიდეოები და რაღაცაები, მოკლედ. და ხო, ცოტა ხნით მივდივარ YouTube-დან ამის გამო. შეგიძლიათ იქ TikTok-ზეც გამომიწეროთ. ჯერჯერობით 23 ფოლოვერი მყავს. ახლა გადმოვიწერე და ჯერჯერობით 23-ია და ნუ თქვენც რო გამომიწეროთ, აი რამდენიც ხართ და შეგიძლიათ გამომიწეროთ რა. ძალიან ბევრი ხართ ვიცი YouTube-ზე, ჩემი გამომწერები, ამიტომაც გამომიწერეთ. და ასევე მინდა რომ YouTube-ზე რომ დავბრუნდე 25 გამომწერი მაინც მქონდეს მომატებული და ჯერ გამომიწერეთ ახლა დამწყებებო და მერე თუ გინდათ TikTok-ი არხზეც გადადით და რა მოხდა? იქაც გამომიწერეთ. რა მოხდა რა? კაი, ამ სკინით გავიაროთ. და მოკლედ დღეს აურა თოვერი უნდა გავიაროთ. კაი, დაგიბრუნდებით, იმიტომ რომ რატომღაც ჩამაგდეს, არ წავიდა. და ხო. მაიცეთ. ბაიცა. ხო და მოკლედ გავანაგრძოთ ახლა პარკური და ოღონდ იქნება ის ძალიან ცოტა შესვენება, ანუ ერთი კვირა იქნება მხოლოდ შესვენება, ანუ ახლა ორშაბათი არის და კვირას დაგიბრუნდებით, ძალიან პატარა შესვენება მექნება YouTube-ისგან. მაგრამ არ ინერვიულოთ, ვისაც გინდათ რომ დავბრუნდეთ კვირას დაგიბრუნდებით, მაგამდე TikTok-ზე რაღაცეებს მოვიხვდები. არანაირი, მაგრამ TikTok-ზე ახლა ესეთი რაღაც გავაკეთე. არანაირი Roblox-ერობა და რაღაცა რა. მხოლოდ YouTube-ზე ვარ Roblox-ერი და TikTok-ზე ვარ, ასე ვთქვათ, კრინჯობა რაღაცების დადება რა, ანუ რაღაცა პატარა ვიდეოების, ედიტების და რაღაცეების დადება რა. და ხო, აქ შეიძლება ახლა სანამ ის დრო მოვა, ანუ სანამ კვირა მოვა ედიტები რაღაცა დავდო, მაგრამ ზუსტი არ იქნება რომ დავდო. ხო, აქ ჩავარდინებ, ცოტა ცუდი ტექსტურა აქვს. და ახ შენი. კაი, გაიბაგა. ასე. აა, რა ჭირს ბიჭო? სწრაფად უნდა იაროს რა. აი, რა დაემართა? ასე. და მოკლედ, ახლა გავედით, თითქმის უკვე ავედით ბოლოში. ფუქ, ფუქ, ფუქ. დავაი, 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 დავაი. და უეჭველი უნდა გავიდეთ, რომ აი ამას მე გავივლი გეუბნებით, თორე ისე ძმაო, მე YouTube-ს თავს არ დავანებებ. თოვერზე ასე რა თქმა უნდა საუბარი, მე რო შესვენებას ვიღებ რა, უეჭველი თოვერი უნდა დავდო, ისე არ გამოვა რა. რამე თოვერი უნდა დავდო მოკლედ და ამ ვიდეოს თუ ექნება 100-მდე ნახვა რო დავბრუნდები და ექნება 100-მდე მაინც ნახვა. აი ძალიან გამიხარდება. ძალიან გამიხარდება და მადლობას გადაგიხდით და ასევე ვიაქტიურებ YouTube-ზე ძალიან ბევრ ხანი და რაღაცა და რაღაცა რა მოკლედ. და თუ დამანახე და თუ. რომ მოვედი და ჩემი ოცნება მისრულდება და 55 გამომწერზე ავალ და ლაივში გასვლა შემეძლება, გამოუშტერდები. თქვენ იმდენ ლაივს ჩავრთავ, რომ არ ვიცი და ხმაზეც ხო დამაკვირდით, რა მჭირს მაინც და მაინც ხმაზე. რა მჭირს მეგობრებო და გაცივებული ვარ და არ დაგვირდეთ რა, მოკლედ ერთი სიტყვით. და თან დაცივებულიც რო ვარ ახლა არ ვიცი დაგიბრუნდეთ თუ არა მარტივად ეგრე, მაგრამ ვაიმე ეს კაცია ტროლერი. არა, ტროლერო! მაიმუნი ტროლერი, ფუ მაგის. მაიმუნი ტროლერი, ფუ მაგის. გავლილი გქონდა ნახევარი მაპი. დაგიბრუნდებით მეგობრებო. დაგიბრუნდით როგორც იქნა მეგობრებო და გავდივართ ნელ-ნელა, ამ წითელთან რო ვიყავით რა. და დაგიბრუნდით, აი ძალიან ბევრჯერ დამტროლეს, აი ძალიან ბევრჯერ. სიმართლე რო გითხრათ და აი კიდე ჩავარდი. აი ამას არა აქვს ეკრანის, ასე ვთქვათ, გაჩერება არც ადგილზე თუ 100 ეძახიან, ბლოკი რო არის რა და აი მაგის გამო ნერვები მეშლება და ვარდები. და ახლა უნდა შევეცადო რომ აღარ ჩავარდე, თორე აი არ ვიცი რა. ბოლოში არ უნდა ჩავარდე არანაირ შემთხვევაში რა, ეს ორი წუთი უეჭველი უნდა გამოვიყენო გასავლელად. აქედან არ გვინდა მაშინ და აქედან გავიაროთ. და თითქმის უკვე გავიარეთ ეს მაპი და აი ძალიან გთხოვთ ალაიქეთ რა, ალაიქეთ, გეხვეწებით, ალაიქეთ. ძალიან გთხოვთ ალაიქეთ რა ეს ვიდეო. 100% ალაიქეთ და ანუ გავივლით. კიდე ჩავარდი, კაი რა. ვაგრძელებთ. აი, წინ არის მოსაგები რაუნდი. და ეს რაუნდიც დახურულია. აქ რა ხდება? ან კაი, გავიგებთ. მოკლედ. კარგად ხალხო, ძალიან გამიხარდა და მომენატრებით, კვირას დაგიბრუნდებით. და იცოდეთ, რომ მე არასდროს არ წავალ YouTube-იდან, სანამ ჩემ მიზანს არ ავასრულებ. მაინც რომ ჩემი მიზანი ავასრულო, მაინც არ წავალ. აბა ჰე და აბა ჰო, მეგობრებო.